გამარჯობა, ეს არის 3D Max ვიდეოგაკვეთილი ნომერი 6. ამ ვიდეოგაკვეთილში დავიწყებთ საბაზისო მეთოდიკის სწავლას. მაგალითისთვის დავიწყოთ რაიმე ნივთის შექმნა. როდესაც ნივთს ვქმნით, მას აქვს თავისი პივოტი, რომელიც არის ის წერტილი, რომელიც ღერძის გარშემოც მას შეუძლია მოძრაობა. მაგალითად, როდესაც ავირჩევთ rotate tools, ამ პივოტის გარშემო ტრიალებს ის. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მისი პივოტის პოზიცია შევცვალოთ. Magalithis to win the rows. Now, Dava copy rot. Piotr Mihail copy deva. Shevidit. Mesame menu she. Normal size hierarchy. The overshoot effect pivot only. Echa, two overshoot. Mudzraubis. Isers. Arga mudzraub deva titan. Modeli, magram mudzraubs pivoti, Robert's head out. Nesaris missi pivoti. Და კუთხეში დავაყენოთ მაგალითისთვის. ახლა ფუნქციას თუ გავთიშავთ და კიდევ შევეცდეთ დატრიალებას, იმ პიოტის გარშემო იწყებს ტრიალს უკვე. და როდესაც დაკოპირება გვინდა, მაგალითად, შრიფტით დავაკოპიროთ. შემდეგნაირად კოპირდება, რადგან პიოტის გარშემო შემოტრიალდა. Მაგალითისთვის შევქნათ მოდელი. Და W ავირჩიოთ. Მოძრაობის იარაღი. Თუ ახლა შრიფტს ავირჩიო და გავწევ მოდელს, როგორც ავხსენით, ის დააკოპირებს ამას, მაგრამ აქ ასევე გვაქვს number of copies. აქ რო ჩავწეროთ 3, 3 კოპირებას გაგიდებს 1, 2 და 3. Და ზუსტად იმ მანძილში რა მანძილითაც ეს ორი ბოქსია დაშორებული. როგორც ხედავთ, ზუსტად იგივე მანძილით დააშორა. ანუ, როდესაც ვიყენებთ კოპირების იარაღს, ზუსტად ისე დაიწყებს დაკოპირებას, თუ რა მოდელებს მივუთებთ, სამდის ეს კონკრეტული მოდელი მივიყვანეთ, დანარჩენებიც ზუსტად იგივე პოზიციაში დაკოპირდება ახალი მოდელის მიმართებაში. მაგალითად, დავარქვათ სუპირველ მოდელს პირველი და ამას მეორე. მესამე მოდელი მეორესთან მიმართებაში ისე იქნება, როგორც მეორეა პირველის მიმართებაში. და ასე გაგრძელდება ერთმანეთში შესული ეს მოდელები, იმიტომ რომ ამ დაკოპირების დროს, როდესაც პირველი და მეორე დავაკოპირეთ, ესე დავტოვეთ ამ მანძილის შიგნით და ავტომატურად მოხდა ეს ყველაფერი შემდეგ მოდელებზეც. ამის გათვალისწინებით დავიწყოთ შემდეგი. შევქნათ მაგალითში ცილინდრი ახლა. როცა პიოტი იქნება, ყოველთვის არის ცენტრში და მის დაბლა მოდელზე და W ავირჩიოთ და მოდელს როდესაც ვქნით, ყოველთვის უმჯობესია 0-დან დავიწყოთ სულ, ანუ შეგვიძლია მარჯვენა ღილა კი დავაჭიროთ ყოველთვის აი ამ რიცხვებს და ცენტრიდან დავიწყოთ მოდელირება. 18 გვერდი აქვს. ყოველთვის ეცადეთ, რომ დავიწყოთ მინიმუმ, ანუ თუ ცილინდრია დავიწყოთ 8-დან და გავზარდოთ, თუ 8-ზე მეტი გვინდა გავზარდოთ 16-მდე. და თუ მეტი გვინდა უფრო 22-მდე, ანუ ყოველთვის დავარმაგოთ 8-ის შემდეგ. რადგან სიმეტრიისთვის ბევრად უკეთესია ეს. და პივოტი არა მარტო შეგვიძლია გამოვიყენოთ უბრალო მოქმედებებისთვის, როგორც არის კლონირება. არამედ შეგვიძლია გამოვიყენოთ თვითონ მოდელზე მუშაობის დროს. მაგალითად, ეხლა ვინაიდან პივოტი ზუსტად ცენტრშია, შეგვიძლია ეს გადავიყვანოთ ფოლიში, editable poly, მაგრამ სანამ მას გავაკეთებ, ისე დავაბატარებ რომამდე, რო კუთხეც გავაკეთებ, converse editable poly. Ну, ახლა მაგალითისთვის ავირჩიოთ cut. Да, лучше გავჭერთ ეს. კიდევ ერთხელ, კაც. თუ გვინდა ახლა რაღაცა მოდელირება გავაკეთოთ სიმეტრიულად. მაგალითისთვის ავირჩიოთ face პოლიგონი და გამოვზარდოთ.
მაგალითად გვინდა რომ ეს კონდეს ყველა მხარეს. და ეს როგორ გავაკეთოთ? ჯერ ეს ხარ წავშალოთ, ანუ ჯიჯივით არ გჭირდება. თომებს წავშლით. შეგვიძლია ამ ერთ ხარეზე ვმუშაოთ, დაუშვათ წარმოვიდინოთ ეს დასრულებული მოდელი და რადგან პივოტი ცენტრშია, ახლა გამოვიდეთ editable folder-დან. მისი პივოტი არის ისევ ცენტრში. ავირჩიოთ rotation ღილაკი და დატრიალებისას აუშვათ ხელი და ავირჩიოთ რამდენჯერ გვინდა რომ დაკოპირდეს. Და ჩვენ რადგან 8 ცალ სეგმენტად ჰქონდა დაყოფილი, 1 ცალი გვაქვს, ანუ 7 ჯერ გვინდა რომ დაკოპირდეს. რადგან 8 ცალი სეგმენტი გახდეს ისევ და ცილინდრი შეიქმნას. როგორც ხედავთ, ცილინდრი ისევ კი შეიქმნა, მაგრამ პრობლემა ის არის, რომ შუაში არის ადგილები დარჩენილი. ეს რომ გამოასწოროთ, უკან დავუბრუნებ ამ ყველაფერს. პირველი შამისთვის დაგვჭირდება angle snap tool, რომელიც არის მაღლა. ამი არახთა რომ ხოლმე დააჭერთ მარჯვენა ღილაკს და გახსნის მის მენიუს. და ხერა გვჭირდება angle, ანუ კუთხე, snap-ს რამდენ გრადუსში წაკეთებს, გვჭირდება იყოს ამ შემთხვევაში 360 გაყოფილი 8-ზე, რადგან 8 კუთხე გვაქვს, 360 არის სრული ბრუნი, ეს უნდა გავყოთ 8-ზე, იმიტომ რომ 8 სეგმენტად დავყავით ჩვენი მოდელი. ვინაიდან აქ გვიჩვენებს რამდენი გრადუსით შემოტრიალებაზე გაჩერდეს მოდელი, ანუ ყოველთვის როდესაც ვატრიალებთ ეს, აი ხა ხელით ტრიალებს და რადგან 5 გრადუსი დაწერილი, აი როგორც ხედავთ, 5 გრადუსში ხტება თავისით. მაგრამ ჩვენ გვინდა ეგ მოხდეს თითოეულ სეგმენტზე, ან სეგმენტის ნახევარზე მაინც, რადგან 5 გრადუსით არ მოგვიწიოს თვალით გაზომვა და გასწორება ყველაფერს. ეს არის 45 და ამის ნახევარი დავაყენოთ მაინც, რადგან უფრო მეტი თავისუფლება გქონდეს. 22.5 აქ ჩავწეროთ 22.5. და ეხა თუ შევეცდებით შრიფტით დაკოპირებას ამის, პირდაპირ ჯერ ამის ნახევარზე ხდება და მერე ზუსტად დგება ამ პოზიციაში. და ეხა რომ ჩავწეროთ 7, რადგან 1-ს ვამატებთ კიდევ 7 სეგმენტს, რადგან საერთო ჯამში 8 სეგმენტიანია, ადგილებს აღარ დატოვებს შიგნით მაინც. ცენტრში იმიტომ არის ადგილები დატოვებული, რომ ქათით გავჭერეთ და ქათი სრულყოფილი არ არის. და ეს რომ გამოასწოროთ, პირველ რიგში ერთ-ერთი მოდელი მოვნიშნოთ ჯერ, ავირჩიოთ attach და დანარჩენი მოდელები დავაკლიკოთ, რაც გვინდა რომ მიერთდეს ამ ერთ მოდელში. როგორც წინაზე ახსენეთ, ფაქტიურად ეს ცალკეული ელემენტებია ეხა, მაგრამ ერთ მოდელში გავაწევრიანეთ attach-ის გამოყენებით. ამის შემდეგ შეგვიძლია editable folder-ში უკვე შევიდეთ ავტომატურად. Ну, შეგვიძლია ყველა მოვნიშნოთ, რადგან მაინც ერთ ცენტრში ერთიანდება და wield-ით შევარდოთ. ეხა უკვე პრობლემა აღარ არის, ფაქტიურად იგივე მოდელია. უბრალოდ პრობლემა რა შემდგომარეობს? 7-ამდე გავააქტიუროთ. არ შეიძლება ეთქვა, მაინც მოგვიწევს ახლა ამის გააქტიურება. და დავუშვათ მოდიშნოთ აი ეს ვერტექსი. ხედავთ რომ ვერტექსები არის 2 ცალი მოდიშნული, მაგრამ თითქოს ერთია, რადგან ძალიან ახლოა ერთმანეთთან. ამიტომ შეგვიძლია სუნთელი მოვნიშნოთ და wield-ისთვის გამოვიყენოთ ძალიან დაბალი რაოდენობა, 0.01 მაგალითისთვის. ოკეი. ეხლა რომ ცადოთ ამის ნახვა, ეხლა ერთია, რადგან ძალიან ახლო იყო ერთმანეთთან და ის პატარა რიცხვი საკმარისი იყო ამ ორი წერტილის გასაერთიანებლად, მაგრამ სხვა წერტილების გასაერთიანებლად საკმარისი არ იყო. მაგალითად, ეს ორი საკმარისად დაშორებული ერთმანეთთან, რომ 0.01-მა wield-მა გააერთიანოს. ამიტომ მხოლოდ ის წერტილები გაერთიანდა, რომელიც თითქმის ზუსტად გვერდი-გვერდი იყო, ანუ ზუსტად ერთი მეორეში იჭირდა. ანუ ახლა ფაქტიურად გავაერთიანეთ ეს მოდელი და ვერტექსებს დავაკავშირეთ, რომელიც გვერდი-გვერდი დგა. და ამით უკვე ახსენეთ, როგორ შეგვიძლია ერთი სეგმენტზე მუშაობით დანარჩენ ყველაზე ვიმუშაოთ ავტომატურად. და ახსენეთ ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღი, რომელიც არის angle snap tool. სადაც შეგვიძლია მივუთითოთ გრადუსი, როგორ უნდა შემოტრიალდეს. ამ შემთხვევაში
градуси имито урчиет, ро цилиндрзе мушаобт да и иерархи უნდა გამოიყენოთ, ანუ rotation иерархи. Ამ შემთხვევაში ყოველთვის градусები გვჭირდება. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ და რადიუსი და პროცენტი. Თუ არ გვინდა რომ ამან როტაციაში ხელი შეგუშალოს, მაგალითად თუ გინდა რომ თვალით გავზომოთ რაღაცა ისე შემოვატრიალოთ, შეგვიძლია დავაკლიკოთ ამას და გაიჩება. ან შორტკუთი გამოვიყენოთ A. ანუ A-ზე ავტომატურად დაყენებული A-ს თუ დავაკლიკებთ, ჩაირთვება და გამოირთვება ეს. მაგალითად ეხა იტრიალებს ჩვეულებრივ, რადგან გათიშულია A-ს თუ ჩავშთავთ იმ градуსით იტრიალებს, რაც მითითებული გვაქვს. Ახლა შევშალოთ. ან შეგვიძლია მარჯვენა ღილაკი დავაჭიროთ height selection, როგორც წინა ვიდეოგაკვეთილში გავაკეთეთ. მაგრამ დავუშვათ თუ გვაქვს რამოდენიმე მოდელი, თუ გვინდა რომ ახალ ცილინდრზე ვიმუშაოთ. დეტალები გავუზარდოთ ცოტა უფრო. თუ გინდა რომ კონკრეტულად ამ მოდელზე ვიმუშაოთ და სხვა მოდელები არ გამოჩნდეს, თუ რამოდენიმე მოდელი გვაქვს, შეგვიძლია მარჯვენა ღილაკი დავაჭიროთ ამ კონკრეტულ მოდელს და ვირჩიოთ isolate selection. დავუშვათ გვაქვს სხვა მოდელიც. Copy. ამას დეფორმაციას გავუკეთებ მოდელისთვის ახლა. როგორც წინაზე ახსენე, დეფორმაციას როდესაც უკეთებთ, კიდე rotation error-ით ან განსაკუთრებით scale error-ით უნდა გადავიდეთ ყოველთვის utilities, reset x form და reset select. ამის შემდეგ ჩვენ თუ გვინდა მისი პივოტი შევცვალოთ, წარმოვიდგინოთ რომ აი შევიდეთ პივოტში, effect pivot only და პივოტი გავამოძრავებთ. ეს რომ გავთიშოთ და ის ამოძრავოთ, ძალიან მოუხერხებლად იმოძრავებს. და თუ გვინდა რომ არეული პივოტი გადავიტანოთ მოდელის ცენტრში, რომელიც ხშირად აღჭირდება, როდესაც სხვადასხვა მოდელებს ვაერთიანებთ ერთში, პივოტი შეიძლება არასწორად ადგილას დადგეს. და ცენტრში რომ დავაყენოთ საერთო ჯამში თვითონ მთლიანი მოდელის, მონიშნოთ ის მოდელი, რომელზეც გვინდა რომ ეს მოხდეს, შემდეგ ჩავრთოთ effect pivot only და ვაჭერთ center to the object. და ახლა უკვე ცენტრში დადგა, მაგრამ ვინაიდან სტანდარტული პივოტი ცენტრის სუდაბლა არის 0-ზე, შეგვიძლია ვირჩიოთ მოძრაობის იარაღი WT და Z axis-ში დავაკლიკოთ მარჯვენა ღილაკი, რომ 0-ზე ჩამოვიდეს. ანუ ზუსტად ცენტრში არის ახლა ეს პივოტი, რადგან ამ ღილაკს დავაჭირეთ center to the object, მაგრამ ანუ ვერტიკალურად ცენტრში არ დადგა, რადგან Z-ი ჩამოვიტანეთ 0-ზე და სტანდარტული, როგორც ამას აქვს ახლა პივოტი, ეს როგორ გავთიშოთ, პივოტი ამასაც აქვს და ამასაც ცენტრში აქვს მოდელის და სუდაბლა. წესი დღეისთვის საკმარისია. ჩვენ ახსენეთ რა არის პივოტი, როგორ შეგვიძლია გამოიყენოთ და შევცვალოთ ეს პივოტი, ან გავასწოროთ თუ არეულია. და ასევე snapping tool-ი, რომელიც არის ძალიან გამოსადეგარი, როცა გვინდა რომ ზუსტი სიმეტრიული მოდელები ავაწყოთ. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.